სოფელი, რომელსაც 17 წელი ელექტროენერგია არ აქვს, დმანისის რაიონის სოფელ მამიშლარის გარშემო ელექტრობოძები და სადენებიც კი არ არის. მოსახლეობამ დახმარება ადგილობრივ და ცენტრალურ ხელისუფლებას არაერთხელ სთხოვა, მაგრამ უშედეგოდ. მამიშლარის პრობლემის მოგვარებაზე, დაპირებების მიუხედავად, დღემდე არავინ ზრუნავს. დეტალები ჩვენს რეპორტაჟში დმანისის რაიონიდან. დმანისის რაიონის სოფელ მამიშლარის მოსახლეობას 17 წელია ელექტროენერგია არ მიეწოდება. სოფელთან ახლოს არც ელექტროენერგიის ბოძები და სადენებია. სოფელმა პრობლემის მოსაგვარებლად არაერთხელ მიმართა როგორც ადგილობრივ, ისე ცენტრალურ ხელისუფლებას, მაგრამ უშედეგოდ. ჩვენ ვიყავით დმანისში, ვიყავით თბილისში, ვიყავით გუბერნატორთანაც. ყველგან გვპირდებიან ამ საკითხის გადაწყვეტას, მაგრამ ზაფხულში გვეუბნებიან შემოდგომაზე გადაწყდებაო. შემოდგომაზე ამბობენ ზამთარშიო, საბოლოოდ კი არაფერი გვარდება. ამბობდნენ, რომ სინათლე იქნებოდა ერთ კვირაში, შემდეგ ორ კვირაში, მაგრამ უკვე 17 წელია ველოდებით. აქ ცხოვრება აღარავის უნდა. ყველა მიდის უმეტესად ბაქოში. სოფელში ერთი ახალგაზრდაც აღარ დარჩა. მეცხრე არხმა კომენტარისთვის დმანისის მუნიციპალიტეტის გამგებელს თენგიზ მიროტაძეს მიმართა. თუმცა მან საკითხის გასნობის შემდეგ საუბარი არის სურვა და სატელეფონო ზარს აღარ უპასუხა. დმანისის საკრებულოს თავმჯდომარემ ბაკურ მგელაძემ კი მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს განუცხადა, რომ სოფელ მამიშლარის პრობლემის გადაწყვეტა მის კომპეტენციაში არ შედის. გარავართ კომპეტენტური ამ საკითხებში, რომელსაც ვერ გავაკეთებს კომენტარს. საბოლოოდ რომელი კომპანია ამუწყება ჩათვლის 20 კომლიანი სოფლის პრობლემის მოგვარება საკუთარ კომპეტენციად, ჯერჯერობით გაურკვეველია.